უფალო, შენი გულისწყრომით ნუ მამხილებ და შენი რისხვით ნუ დამსჯი. შემიწყალე უფალო, რადგან უძლური ვარ. განმკურნე უფალო, რადგან შეძრწუნდნენ ჩემი ძვლები. ჩემი სულიც შეძრწუნებულია და შენ უფალო როდემდე? შემოbrunდი უფალო, გადაარჩინე ჩემი სული მიხსენი შენი წყალობისათვის, რადგან არ არის შენი გახსენება სიკვდილში. ვინღა შეგასხამს ქვესკნელიდან ქებადიდებას? მოვიქანცე ჩემი ვაებით. ყოველღამ ვბან ჩემს საწოლს, ცრემლებით ვალბობ ჩემს სარეცელს. დაიშრიტა წუხილით ჩემი თვალი, გადმომცვივდა ყოველთა მტერთა გამო. განვშორდით ყოველნი მოქმედნი უსამართლობისა, რადგან ისმინა უფალმა ჩემი გოდების ხმა. ისმინა უფალმა ჩემი ვედრება, უფალი შეიწყნარებს ჩემს ლოცვას. გაწმილდებიან და საშინლად შეძრწუნდებიან ყოველნი მტერნი ჩემნი. უკვე იქცევიან და შერცხვებიან მეხსეულად. უფლისა არის ქვეყნიერება და სავსება მისი, სამყარო და მისი მკვიდრნი. რადგან ზღვებზე დააფუძნა მან იგი და მდინარეებზე მოაწყო იგი. ვინავა უფლის მთაზე ან ვინ დადგება მის წმინდა ადგილზე? ვისაც ხელები სუფთა აქვს და გული სპეტაკი. ვინც მიუღწეველს არ წაპოტინებია და ყალბად არ დაუფიცია. ის მიიღებს კურთხევას უფლისაგან და წყალობას თავისი მხსნელი ღმერთისაგან. ეს არის თაობა მაძიებელთა, ვინც მოიძიებს სახებას შენსას ღმერთო იაკობისა. მაღლა ასწიეთ კარიბჭეებო თქვენი თავები და აიწიეთ კარნო მარადნო, რომ შემოვიდეს მეფე დიდებისა. ვინ არის მეფე დიდებისა? უფალი მტკიცე და ძლიერი, უფალი ომში ძლევამოსილი. მაღლა ასწიეთ კარიბჭეებო თქვენი თავები და აიწიეთ კარნო მარადნო, რომ შემოვიდეს მეფე დიდებისა. ვინ არის მეფე დიდებისა? უფალი ძალთა, ის არის მეფე დიდებისა. შენ გესავ უფალო, ნუ შერცხვენილ ვარ ნურასოდეს, შენი სიმართლით გამომიხსენი. მომაპყარ ყური შენი, სწრაფად გადამარჩინე, იყავი ჩემთვის კლდე-ბურჯი, ციხე-სიმაგრე ჩემს დასახსნელად, რადგან ჩემი კლდე და ბურჯი ხარ. შენი სახელის გულისათვის გზა მიჩვენე და გამიძეხი. გამომიყვანე მახისაგან, რომელიც ჩუმად დამიგეს, რადგან შენა ხარ სიმაგრე ჩემი. შენს ხელს შევავედრებ ჩემს სულს, შენ დამიხსნი უფალო ღმერთო ჭეშმარიტო. შევიძულე ამაოების დამცველები და მე მივენდე უფალს. ვილხენ და ვიმხიარულებ შენი წყალობით, რადგან შენ იხილე ჩემი გაჭირვება, შეიცან ტანჯვა სულისა ჩემისა. და არ მიიმეცი ხელსა მტრისას, ფართოდ დაამკვიდრე ფერხნი ჩემნი. შემიწყალე უფალო, რადგან მიჭირს, დაიშრიტა წუხილი თვალი ჩემი, სული ჩემი და მუცელი ჩემი. რადგან გაილია ნაღველში ჩემი სიცოცხლე და ჩემი წლები გლოვაში. დაუძლურდა ჩემი ძალა ჩემი ცოდვებით და ჩემი ძვლები გაიხრწნა. ყველა ჩემი მტრისაგან შერცხვენილ შევიქენი და მეზობლისაგან მეტად და საშიში ნაცნობთათვის. ვინც კი ქუჩაში დამინახავდა გარბოდა ჩემგან. გულიდან ამომიგდეს ვითარცა მკვდარი. დამსხურეულ ჭურჭელს ვემსგავსებოდი, რადგან მესმოდა ცილის წამება მრავალთა, შიში ყოველი მხრიდან რაჟამ შეითქვნენ ჩემ წინააღმდეგ, ჩემი სულის ამოხდა განიზრახეს. მე კი შენზე ვარ დაიმედებული, უფალო, ვთქვი, შენა ხარ ჩემი ღმერთი. შენს ხელთ არის ჩემი დროჟამი. მიხსენი ჩემთა მდევართა და მტერთა ხელიდგან. უჩვენე შენი ბრწყინვალე სახე შენს მორჩილს. გადამარჩინე შენი წყალობით, უფალო, ნუ შემარცხვენ, რადგან მოგიხმობ. დაეშერცხვნენ ბოროტნი და დადუმდნენ ქვესკნელში. დაედამუნჯნენ ცრუბაგეები, რომელნიც უხეშად ლაპარაკობენ მართალზე, ქედმაღლობით და სიძულვილით. რაოდენ მრავალი გაქვს სიკეთე შენთა მოშიშთათვის რომ ინახავ, შენს მსასოებელთ რომ განუმზადე ადამიანის ზეთა წინაშე. შეიფარე ისინი შენი პირის საფარ ქვეშ ადამიანის ხრიკებისაგან, დაიცავი ისინი ენით მომხდარი დავიდარაბისაგან. კურთხეულ არს უფალი, რომ მომივლინა თვისი საკვირველი წყალობა ალყა-შემორტყმულ ქალაქში და მე ვფიქრობდი ძრწოლით, მოწყვეტილი ვარ შენთა თვალთაგან, მაგრამ შენ ისმინე ხმა ჩემი მდუმარისა, როცა მოგიხმე შემწეობისათვის. შეიყვარეთ უფალი მისნო წმინდანნო, ერთ გულს იცავს უფალი და მრავალკეცად მიუზღავს ამპარტავნებს. გამხნევდით და გული გაიმაგრეთ ყველამ, ვისაც უფლის მოლოდინი გაქვთ.. ვიფიქრე დავიცავ ჩემს გზებს ჩემი ენის შეცოდებისგან. ალიკაპს ავიკრავ პირზე, ვიდრე ბოროტი იმყოფება ჩემს პირდაპირ. დავმუნჯდი, დავდუმდი სიკეთეზეც კი, მაგრამ ვაება გამიძლიერდა, გახურდა გული ჩემს შიგნით. ჩემს აზრებში ცეცხლი აღეგზნო, ვიწყე ლაპარაკი ჩემი ენით. მაუწყე უპალო ჩემი აღსასრული და როგორია ხანგრძლივობა ჩემი დღეების. შევიტყო რა არის ჩემი ბედის წერა. აჰა, გოჯებით მომეცი მე დღენი, ხოლო არსება ჩემი არაფერია შენს წინაშე, არამედ სრული ამაოებაა ყოველი ძე ხორციელი. ამიტომ აჩრდილს მოუყვება ადამიანი, მაგრამ ამაოდ ფაციფუცობს, აგროვებს და არ იცის ვის დარჩება. და ახლა რას ვესამ უფალო? შენზეა ჩემი იმედი, ყოველი ჩემი ბრალისაგან გადამარჩინე. ნუ გამხდი ბრიყვის გასალანძღად. დავმუნჯდი, ბაგეს აღარ გავაღებ, მაგრამ შენ ჰყავი ისეთნაირად, ამარიდე სასჯელი შენი. შენი ხელის დარტყმისაგან დარბეული ვარ. თუ ცოდვისაგან მხილებით დასჯი ადამიანს, ვითაც არ ჩრჩილი გაილევა მისი მშვენება, მხოლოდ ამაოებაა ყოველი კაცი. მოისმინე ჩემი ლოცვა, უფალო, და ჩემს ვედრებას ყური მოაბყარ. ჩემი ცრემლის მომართ ნუ დადუმდები, რადგან მწირი ვარ შენთან და ხიზანი, ვითარცა ჩემი მამაპაპანი. განზე დამიდექ, რათა მოუმაგრდე, ვიდრე წავიდოდე და აღარ ვიქნებოდე. უგალობეთ ღმერთს სიმაგრეს ჩვენსას, შეღაღადეთ იაკობის ღმერთს. ასწიეთ სიმღერა და დაუკარით დაირა, ტკბილხმიარი ქნარი ებანთან ერთად. დაუკარით ახალი თვის თავზე ბუკი, მთვარის მოვანების ჟამს ჩვენი დღესასწაულის დღეს, რადგან ეს არის კანონი ისრაელისა, სამართალი იაკობის ღმერთისა. დაადგინა მოწმობად იოსებისათვის, როცა გამოვიდა ეგვიპტის ქვეყნიდან, ენა, რომელიც არ ვიცოდი, ვისმინე. მოვხსენი ტვირთი მის მხრებს, მისი ხელები გორდისაგან განთავისუფლდნენ. გაჭირვებაში მომიხმე და გადაგარჩინე, გიპასუხე ელვის საფარში. გამოგცადე მერიბას წყლებზე. ისმინე ჩემო ხალხო და დაგიმოწმებ მე, ისრაელო, თუ მომისმენ. არ იყოს შენში სხვა ღმერთი და თაყვანი არ სცე უცხო ღმერთს. მე ვარ უფალი ღმერთი შენი, შენი გამომყვანი ეგვიპტის ქვეყნიდან. განავრცე პირი შენი და გავავსებ მას. არ ისმინა ჩემმა ხალხმა ხმა ჩემი და ისრაელი არ დამემორჩილა. და მივუშვი ისინი თავიანთ გულის წადილზე, იარონ თავიანთ ნებაზე. ჩემს ერს რომ ჩემი ესმინა და ისრაელს ჩემს გზაზე ევლო, მოკლე ხანში მოვდრეკდი მათ მტრებს და მათ მჩაგვრელებზე ხელს აღვმართავდი. უფლის მოძულენი იპირფერებდნენ მასთან და მათი ჟამნი იქნებოდა სამარადისო. გამოვკვებავდი მათ ნოყიერი ხორბლით და კლდის თაფლით დავანაყრებდი..